რუსეთის თავდაცვის მინისტრის განცხადებით, არქტიკის რეგიონიდან გასროლილი ბირთვული რაკეტა ამერიკისკენ ყველაზე სწრაფად მიაღწევს მიზანს. მუშაობს თუ არა დასავლური სანქციები რუსეთის მიმართ. რეალურია თუ არა ჯო ბაიდენის იმპიჩმენტი. თურქეთი 100 წლის შემდეგაც კი არ აღიარებს სომხების გენოციდს. ჩვენს ისტორიულ რუბრიკაში მოგიყვებით სულ რამდენიმე წამში. მე ნუგზარ უხაძე ვარ. გამარჯობა. დასავლეთსა და რუსეთს შორის ისევ ეშვება ის ძველი შეუვალი რკინის ფარდა. მათ შორის დიდი წვალებით გაკვლეული გზები იკეტება და ძლივს აშენებული ხიდები ინგრევა, რასაც ორივე მხარისთვის სასიცოცხლო პოლიტეკონომიკური მნიშვნელობა ჰქონდა აქვს. გამიჯნა ყველაზე მწვავედ ევროპის ჩრდილო-აღმოსავლეთში იგრძნობა, განსაკუთრებით ბალტიის ზღვისა და არქტიკის რეგიონებში, რომელიც ცივი ომის დროს უაღრესად მილიტარიზებული იყო. ცივი ომის დამთავრების შემდეგ კი, როცა რუსეთსა და დასავლეთ შორის სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობის ხიდები გაიდო, ბალტიის ზღვისა და არქტიკის რეგიონებში სიმშვიდემ და სტაბილურობამ დაისადგურა. სწორედ მაშინ 1990-იანი წლების დასაწყისში ამ რეგიონების განვითარების მიზნით არა ერთი რეგიონული სახელმწიფოთა შორისი ორგანიზაცია შეიქმნა, მაგალითად ბალტიის ზღვის ქვეყნების საბჭო, არქტიკის საბჭო, ბარენც ევროარქტიკის საბჭო. რუსეთი ყველა მათგანში იყო გაერთიანებული. დღეს კი, როცა უკრაინაში ომი მძვინვარებს და რუსეთ-დასავლეთის დაპირისპირება გრძელდება, ეს ორგანიზაციები თავიანთ ფუნქციებს ვეღარ ასრულებენ. რუსეთი ნეფსით თუ უნებლიეთ დასავლეთს ემიჯნება. დასავლეთი კი დაჟინებით განაგრძობს რუსეთის პოლიტიკურ იზოლაციას. ახლახან რუსეთმა ოფიციალურად განაცხადა, რომ ბარენც ევროარქტიკის საბჭოდან გადის. ეს საბჭო 1993 წელს ნორვეგიის მაშინდელი საგარეო საქმეთა მინისტრის ტორვალდ სტოლტელბერგის ინიციატივით შეიქმნა. სხვათა შორის ის ნატოს გენერალური მდივნის იენს სტოლტენბერგის მამა. ბარენც ევროარქტიკის საბჭოს შექმნით მაშინდელი ევროპა რუსეთთან დაახლოებას ცდილობდა. მათ შორის მართლაც მოხერხდა სასარგებლო, სამეცნიერო, სპორტული, ეკონომიკური და ტურისტული კავშირების შექმნა. ახლა კი რუსეთი დასავლეთთან დამაკავშირებელ ხიდებს ანგრევს. რუსეთმა ასევე წევრობა შეაჩერა არქტიკის საბჭოსა და ბალტიის ზღვის ქვეყნების საბჭოში. და ეს მაშინ, როდესაც ეს რეგიონები რუსეთისთვისაც და ევროპისთვისაც გეოპოლიტიკურად უაღრესად მნიშვნელოვანია. ბოლო გეოლოგიური მონაცემების მიხედვით არქტიკაში ნავთობისა და ბუნებრივი აირის უდიდესი მარაგია. რუსეთის ჩრდილოეთ, ანუ არქტიკულ რეგიონში რუსეთის ბუნებრივი აირის 90 და ნავთობის 60% მოიპოვება. ასევე არქტიკის რეგიონში გადის რუსეთის ჩრდილოური საზღვაო გზა, რომელიც ჩრდილოეთ ევროპას აზიასთან აკავშირებს და რომელიც ბევრად უფრო მოკლეა, ვიდრე სხვა სატრანსპორტო მაგისტრალები. ესაა რომ ამ გზის თითქმის 90%-ზე მეტი ყინულითაა დაფარული და მხოლოდ ყინულმჭრელი გემით თუ შეიძლება იქ გავლა. მაგრამ ახლა კლიმატური დათბობის შედეგად გზის ზოგიერთი მონაკვეთი ყინულისგან გათავისუფლდა. ამიტომ ამ გზის ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის წინათ რუსეთის პრეზიდენტი დასავლური ინვესტიციების მოზიდვას ცდილობდა. როგორც ჩანს, ეს პროექტი ვეღარ განხორციელდება. ახლა უკვე დასავლეთის სანქციები დაშჯილი რუსეთი არქტიკის რეგიონითა და ჩრდილოეთის ზღვის გზით ჩინეთისა და ინდოეთის დაინტერესებას ცდილობს. ექსპერტები ორივე მხარეს განგაშის ზარს რეკენ, რომ ამ ხიდჩატეხილობის გამო შეიძლება არქტიკის ეკოსისტემა დაზიანდეს. არქტიკისა და ანტარქტიკის ეკოსისტემა მთელს პლანეტას ეკუთვნის, რომელსაც მსოფლიოს მრავალი მეცნიერი აკვირდება და ცდებს ატარებს იქ. ასევე საგანგაშოა რეგიონის შესაძლო მილიტარიზაციაც. რუსეთი უკრაინის ომამდეც ატარებდა რეგიონის მილიტარიზაციის პოლიტიკას. ახლა როცა ფინეთი და შვედეთი ნატოში შევიდა, ეს პროცესი ალბათ გაძლიერდება.
ამ საკითხზე შეშფოთება უკვე გამოთქვა ნატოს გენერალურმა მდივანმა. უკრაინის ომის დაწყების შემდეგ რუსეთის ხელმძღვანელობისგან ხშირად ისმის, რომ ამ რეგიონში რუსეთმა უფრო ძლიერი სამხედრო ბაზები უნდა ააშენოს და ბირთვული იარაღი განათავსოს, რადგან ამ რეგიონიდან გაშლებული რაკეტა ამერიკისკენ ყველაზე სწრაფად მიაღწევს მიზანს. ასე თქვა რუსეთის თავდაცვის მინისტრმა შოიგუმ, როცა არქტიკის რეგიონის არქიპელაგზე ახალი მიწის რუსეთის სამხედრო ბაზებს ათვალიერებდა. რუსეთი უკვე წელიწად ნახევარზე მეტია დასავლეთის უპრეცედენტო სანქციების ქვეშ ცხოვრობს. მსოფლიო ისტორიაში ასეთი მასშტაბური სანქციები დიდი ეკონომიკის მიმართ პირველად დაწესდა. 40-ზე მეტმა ქვეყანამ დაუწესა რუსეთს ფინანსური, სავაჭრო და პიროვნული სანქციები. დასავლეთმა გაყინა რუსეთის სავალუტო რეზერვები, დიდა რუსებს ჩამოართვა იახტები და უძრავი ქონება. რუსეთის სახელმწიფო ბანკები გლობალურ ფინანსურ სისტემას ჩამოაშორა. უარი თქვა რუსეთისგან ნავთობის ქვანახშირისა და სასუქის ყიდვაზე. აკრძალა მისთვის აღჭურვილობის ტექნოლოგიებისა და ფუფუნების საგნების მიყიდვა. დასავლეთმა რუსეთი გარიყული ქვეყნების სიაში შეიყვანა. ქვეყანამ საქონლის გასაღების უმდიდრესი ბაზრები დაკარგა და დასავლური სესხების სპეციალისტების ინვესტიციებისა და ტექნოლოგიების გარეშე დარჩა. მსოფლიოს თითქმის ყველა ექსპერტი წინასწარმეტყველებდა რუსეთში მძიმე ეკონომიკურ კრიზისს. მათი აზრით, თუ სანქციები ვერ დაანგრებდა რუსეთის ეკონომიკას, მძიმედ მაინც დააზიანებდა მას. ეს ყველაფერი მართლაც ასეა, მაგრამ ფაქტია, რომ წელიწად ნახევრის შემდეგ რუსეთის ეკონომიკა კრიზისში არ აღმოჩნდა. უფრო მეტიც, ზოგიერთ სექტორში წარმოების ზრდაც კი შეინიშნება. კრემლს ომისთვის რატომღაც ფული არ ელევა. რატომ არ მუშაობს სანქციები ისე, როგორც ეს ნავარაუდები იყო? შეუძლია თუ არა სანქციებს იქონიოს გავლენა ომზე? პასუხი ამ კითხებზე არც ისე მარტივია, რადგან რამდენიმე ფაქტორზეა დამოკიდებული. სანქციები ზოგან მოქმედებს და ზოგან არა. არსებული სტატისტიკის მიხედვით სანქციები, რა თქმა უნდა, ეფექტურია. მაგალითად, რუსეთის მოსახლეობის ზოგადი მატერიალური სიმძლავრე 6%-ით შემცირდა. წლიური შიდა პროდუქტი 3%-ით, მაგრამ ეკონომისტების აზრით ეს უმნიშვნელო ციფრებია და რუსეთის ეკონომიკისთვის დიდ თავის ტკივილს არ წარმოადგენს. კითხვაზე, თუ რატომ არ მუშაობს სანქციები, სპეციალისტების პასუხი მრავალწახნაგოვანია. მიზეზად სამი ძირითადი ფაქტორი სახელდება. პირველი, რუსეთი საბჭოთა კავშირისგან განსხვავებით საბაზრო ეკონომიკის ქვეყანაა, რომელიც მდიდარია წიაღისეული რესურსებით. ექსპორტზე გააქვს ნავთობი, ბუნებრივი აირი, ალმასი, ოქრო და სხვა. დასავლეთმა კი დაადო ემბარგო რუსეთის წიაღისეულს, მაგრამ იგი არ არის რუსეთის ერთადერთი მდიდარი კლიენტი. გლობალური სამხრეთი მას გამალებით ეჯიბრება. შესაბამისად, რუსეთმა ენერგო რესურსების ექსპორტისთვის ალტერნატიული ბაზრები მონახა ინდოეთსა და ჩინეთში და არა მხოლოდ. დიდი როლი ითამაშა მსოფლიოს ბაზარზე ენერგო რესურსების ფასების ზრდამაც. შარშან რუსეთმა ენერგო რესურსების ექსპორტიდან უფრო მეტი სარგებელი მიიღო, ვიდრე წინა წლებში. მაგალითად, 2022 წელი 10%-იანი მოგებით დაამთავრა. მეორე ფაქტორი გახლავთ ის, რომ რუსეთმა სანქციების გვერდის ავლით ახალი სავაჭრო გზები გაკვალა. ცენტრალური აზიის ქვეყნები რუსული ექსპორტ-იმპორტის მთავარი დონორები და რეცეპიენტები გახდნენ სანქციების იგნორირებით. ამის გამო მართალია ფასები გაიზარდა, მაგრამ სამაგიეროდ მოწინავე ტექნოლოგიის პროდუქტები შეუფერხებლად მოძრაობს ამ ქვეყნებს შორის. მესამე და ყველაზე საინტერესო ფაქტორია ის, რომ დასავლეთის ზოგიერთი ქვეყანა და კომპანია მოურიდებლად განაგრძობს რუსეთთან ვაჭრობას, რაც ფარისევლობას გავს, მაგრამ ასეა. უკრაინის ომის დაწყების პირველივე დღიდან ბევრმა დასავლურმა კომპანიამ დატოვა რუსეთის ბაზარი. რუსული მაღაზიებიდან გაქრა დასავლური ტანსაცმელი და პროდუქტები, მაგრამ
ასე იყო მხოლოდ პირველი ორი თვე. Მოგვიანებით რუსეთის ბაზარზე ისევ გამოჩნდა დასავლური ნაწარმი. დასავლეთის კომპანიები თავად კი გავიდნენ რუსეთიდან, მაგრამ შექმნეს გაყიდვები შუამავალი ფირმები ახალი სახელებით. ქაღალდზე თითქოს უცნობი კომპანია ვაჭრობს რუსეთში, მაგრამ სინამდვილეში ეს ვითომ წასული დასავლური კომპანიებია. ზუსტად ასეთი გზით იყიდება რუსეთში დასავლური მანქანები, პროდუქტები, ალკოჰოლი თუ ელექტრონიკა. შარშან გერმანიამ, უნგრეთმა და ევროპის სხვა ქვეყნებმა რუსეთიდან ისევ შეისყიდა ენერგო რესურსები და სასუქი. ამ ყველაფრის მიუხედავად სანქციებმა მაინც დააზიანეს რუსეთის ეკონომიკა. ეკონომისტები დასავლეთის სანქციებს მთიდან დაგორებულ თოვლის გუნდას ადარებენ, რომელიც ერთშვენიერ დღეს ზვავად გადაიქცევა. ისინი რუსეთის გაწბილებულ კრიტიკოსებს ურჩევენ, ცოტა მოიცადეთ და ნახეთ რა მოხდებაო. იმპიჩმენტი ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოს მიერ სახელმწიფო მოღვაწის მიმართ ბრალეულობის ინიცირებას ნიშნავს, რომლის შედეგად ბრალდებული ან ისჯება, ან არა. ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუცია ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოს, კონგრესს, ქვეყნის პრეზიდენტის გადაყენების უფლებას ორი სასამართლო პროცესის გავლით ანიჭებს. პირველი, როცა ბრალის საღენება ხდება წარმომადგენელთა პალატაში და მეორე, როცა მსჯავრის გამოტანა ხდება სენატში. ამერიკის ისტორიაში სულ სამმა პრეზიდენტმა განიცადა იმპიჩმენტი: ენდრუ ჯონსონმა, ბილ კლინტონმა და დონალდ ტრამპმა. არცერთი მათგანი იმპიჩმენტის შედეგად არ გადაუყენებიათ. 2021 წლის 21 იანვარს ჯო ბაიდენის ინაუგურაციის მეორე დღესვე ერთმა რესპუბლიკელმა კონგრესმენმა წინადღეს არჩეული პრეზიდენტის იმპიჩმენტზე შეიტანა განაცხადი, რასაც მსვლელობა არ მიუღია, მაგრამ თავად ფაქტია საინტერესო, რომ ბაიდენს ამოსუნთქვას კი არ ასადეს, ისე შეუდგნენ მისი გადაყენების მცდელობას ძველ ცოდვათა გამო. იმის შემდეგ სამი წელის არ გასულა და ამ 10-ოდე დღის წინ ამერიკის წარმომადგენელთა პალატის სპიკერმა კევინ მაკარტიმ ოფიციალურად განაცხადა, რომ წარმომადგენელთა პალატაში პრეზიდენტ ბაიდენის იმპიჩმენტის საკითხის განხილვა იწყება. საგამოძიებო კომისია ბაიდენის მიერ უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაზე მოკვლებას შეუდგება და თუ სერიოზულ დარღვევებს აღმოაჩენს, მაშინ პრეზიდენტის იმპიჩმენტი გარდაუვალია. ახლა რა ბრალდებებს უყენებენ ჯო ბაიდენს? გამოქვეყნდა დასკვნა პრეზიდენტის ოჯახზე ჩატარებული გამოძიების შესახებ, რომელშიც წერია, რომ ბაიდენის პრეზიდენტობის დროს მისი ოჯახის წევრები და მათი ბიზნეს პარტნიორები 20 მილიონი დოლარით გამდიდრდნენ. ფული ისეთი საეჭო უცხოური წყაროებიდან მიიღეს, როგორიცაა ჩინეთი, რუსეთი, ყაზახეთი და უკრაინა. ყველაფერ ამაში პრეზიდენტის შვილი ჰანტერ ბაიდენი იყო გარეული. ამ ბრალდებათა გარდა ჰანტერს სხვა საქმეებზეც აქვს ბრალი წაღენებული. მან 100,000 დოლარის ოდენობის ბეგარის გადახდა საარი და თავი. მას ასევე ბაიდენების მშობლიური შტატის დელავერის გენერალური პროკურორის უჩივის, რომ არაკანონიერად შეიძინა ცეცხლსასროლი იარაღი, რომელიც თითქოს კანონის დაცვით იყიდა, მაგრამ ყიდვის დროს დამალა, რომ იმ დროს ნარკოტიკის მომხმარებელი იყო. კანონის მიხედვით ამერიკაში ნარკომას ცეცხლსასროლი იარაღის ფლობა ეკრძალება. ერთი სიტყვით, შვილის შეუსაბამო საქციელი პრეზიდენტის იმპიჩმენტის ერთ-ერთი მიზეზი გახდა. თეთრმა სახლმა დაგმო სპიკერ მაკარტის გადაწყვეტილება. ბაიდენი ამბობს, რომ რესპუბლიკელებს მისი იმპიჩმენტი მხოლოდ მთავრობის მუშაობის შესაჩერებლად სურთ, რაზეც ყურადღების კონცენტრაციისთვის არ ცალია. დემოკრატი კონგრესმენები მხარში დაუდგნენ დემოკრატ პრეზიდენტს და ყველაფერ ამას რესპუბლიკელთა პოლიტიკური თამაში დაარქვეს, რადგან მათი თქმით ბაიდენის წინააღმდეგ ვერანაირი მტკიცებულება ვერ მოიპოვეს. ექსპერტთა აზრით ბაიდენის იმპიჩმენტი ასე ადვილად ვერ განხორციელდება იმ მარტივი მიზეზის გამო,
რომ დემოკრატებს სენატში უმრავლესობა ყავთ და არც ერთი დემოკრატი სენატორი პრეზიდენტის წინააღმდეგ არ წავა. მეორე მხრივ, ამერიკაში უკვე დაიწყო პრეზიდენტის საარჩევნო კამპანია, რომელშიც პოლიტიკოსის იმიჯი ბევრს ნიშნავს. ბაიდენს მისი ფიზიკური მდგომარეობისა და ეკონომიკური ჩავარდნების გამო იმიჯი ისედაც შელახული აქვს და არც რეიტინგი აქვს საიმედო. ასე დროს იმპიჩმენტზე უბრალო ლაპარაკიც კი კიდევ უფრო მეტად აზიანებს მის პოლიტიკურ იმიჯს. ქალაქ ერევნის ერთ-ერთ ბორცვზე სომხების გენოციდის მსხვერპლთა ხსენების მემორიალია აგებული, როგორც ოსმალეთის იმპერიის მიმართ მარადიული საყვედურის ნიშანი. თურქთა მიერ სომხების გენოციდზე ლაპარაკი ამ უკანასკნელი 100 წლის მანძილზე არასოდეს არ შეწყვეტილა და არასოდეს არ დაუკარგავს პოლიტიკური სიმწვავე. გენოციდი რომელიმე ეთნიკური, რასობრივი ან რელიგიური ჯგუფის მოსპობის მიზნით ჩადენილი დანაშაულია კაცობრიობის წინაშე. ეს ტერმინი პირველად პოლონელმა ებრაელმა იურისტმა რაფაელ ლემკინმა გამოიყენა ნაცისტების მიერ ევროპაში ებრაელთა განადგურების აღსაწერად. ისტორიას გენოციდის სხვა შემთხვევებიც ახსოვს: კონგოს მოსახლეობის ამოხოცვა, ჟლეტა რუანდაში, ჩრდილოეთ კავკასიელთა ძალადობრივი გადასახლება, გოლოდომორი უკრაინაში, ასირიელთა და ბერძენთა გენოციდი ოსმალეთის იმპერიაში და სხვა. ისტორიულად ოსმალეთის იმპერიის ტერიტორიაზე 100-ზე მეტი ეროვნების ადამიანი ცხოვრობდა, რომელთა მიმართ მუდმივად ხორციელდებოდა ასიმილაციის პოლიტიკა, ანუ ხდებოდა მათი გამუსლიმანება და გათურქება. იმ ხალხს, რომელიც ასიმილაციას ეწინააღმდეგებოდა, ოსმალეთის იმპერია მტრულად უყურებდა, მაგალითად ბერძნებს, სომხებსა და ასირიელებს. ისინი დიდ შევიწროებას განიცდიდნენ. მე-19 საუკუნის ბოლოს დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე ყველაზე მრავალრიცხოვან ქრისტიან ერებად სომხები და ბერძნები ითვლებოდნენ. სომხური მოსახლეობის განადგურების პირველი მცდელობა მე-19 საუკუნის მიწურულს მოხდა. 100-დან 200,000-მდე სომეხი დაიღუპა მაშინ. 1907 წელს ხელისუფლება თურქეთში ახალგაზრდა თურქებმა ჩაიგდეს ხელში. მათ თურქული იმპერიის შექმნა სურდათ. სომხური საკითხის საბოლოოდ გადასაწყვეტად 1909 წლის 31 მარტს გუბერნიის მმართველობის ხდომა ჩატარდა. მიღებული გეგმის მიხედვით ციხიდან 500-მდე თურქი დამნაშავე გამოუშვეს და მუსლიმ მოსახლეობას იარაღი და ტყვიაწამალი დაურიგეს. 1 აპრილს, ვითომდა წესრიგის დასამყარებლად, სამხრეთ თურქეთის ქალაქ ადანას ქუჩებში თურქულმა არმიამ სომხების ჟლეტა დაიწყო, რაც სამ დღეს გაგრძელდა და 30,000 სომეხი იმსხვერპლა. 1914 წლის აგვისტოში თურქეთის პირველ მსოფლიო ომში ჩაბმამ ახალგაზრდა თურქებს სომხების საბოლოოდ განადგურების ხელსაყრელი შესაძლებლობა მისცა. მოგახსენებათ, რუსეთი და თურქეთი ერთმანეთის მოწინააღმდეგე მხარეები იყო ომში. თურქების სომეხ მოსახლეობას რუსეთის მეხუთე კოლონად თვლიდნენ და სწორედ მათი ამ განწყობის შესაბამისად გადაწყდა თურქეთიდან სომხების განდევნისა და განადგურების საკითხი. სომხების გენოციდი ორ ეტაპად დაიყო. პირველი შრომის უნარიან მამაკაცთა დახოცვა და მეორე ქალების, ბავშვების, მოხუცებისა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დეპორტაცია და მათი მოკვლა შესაბამის გადაწყვეტილებათა გათვალისწინებით. ოსმალეთის იმპერიის ხელისუფლებამ აღმოსავლეთ ანატოლიიდან სირიის უდაბნოში სომხების მასობრივი დეპორტაცია განახორციელა, რომლის შედეგად 100 ათასობით სომეხი დაიღუპა. მათი უმრავლესობა მოკლეს ან შიმშილსა და ავადმყოფობას შეეწირა. ხელისუფლებამ 250-მდე სომეხი ინტელექტუალი და თემის ლიდერი დააპატიმრა და სიკვდილი დასაჯა. სომხები, რომლებიც ოსმალთა არმიაში მსახურობდნენ, განაიარაღეს და სიცოცხლეს გამოასალმეს. მათი დანატოვარი ქონება კი კონფისკაციას დაუქვემდებარეს. სომხური მოსახლეობის განადგურება ოსმალეთში 1915-დან 1918 წლამდე გაგრძელდა.
სამი წლის განმავლობაში 1.5 მილიონზე მეტი სომეხი დაიღუპა, ან ლიბანსა და სირიაში გაიქცა. დანარჩენები კი უდაბნოს გავლით გადაასახლეს, სადაც ბევრი მათგანი შიმშილცა და ფიზიკურ უილაჯობას ემსხვერპლა. 1 მილიონზე მეტი ლტოლვილი სომეხი გაიფანტა მთელ მსოფლიოში. მომხდარი შემდეგ თურქეთის ხელისუფლებამ ფორმალური გამოძიება დაიწყო, რათა ევროპული საზოგადოება დაეწყნარებინა, შეემსუბუქებინა სომხების პროტესტი და თავი აერიდებინა პასუხისმგებლობისთვის. ამიტომ სომხების მაშინდელმა პოლიტიკურმა პარტიამ დაშნაკებმა გადაწყვიტა თავადეზიაშური და პირადად დაესაჯა გენოციდის დამნაშავეები. შედგა შავი სია, რომელშიც 650 კაცამდე შევიდა. მიზანი მათი ლიკვიდაცია იყო. პირველი მკვლელობა თბილისში 1920 წელს განხორციელდა. მაშინ სომეხმა რადიკალებმა აზერბაიჯანის დამოუკიდებელი დემოკრატიული რესპუბლიკის პირველი პრემიერ-მინისტრი ფათალი ხანხოისკი მოკლეს. ყველაზე მეტად გახმაურებული თურქი ფაშების მკვლელობები იყო. 1921 წელს ბერლინში თალათ ფაშა, 1922 წელს თურქესტანში ენვერ ფაშა და იმავე წელს თბილისში ჯემალ ფაშა გამოასალმეს სიცოცხლეს. სომხების გენოციდი აღიარებულია და გასამართლებულია ბევრი ქვეყნისა და საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ. ჯერ კიდევ გენოციდის წლებში მსოფლიოს მოწინავე ქვეყნებამ მკაცრად დაგმეს თურქეთის საქციელი. პირველმა ოფიციალურად ურუგვაიმ აღიარა და გაასამართლა სომხების გენოციდი. 1984 წელს ჰააგის საერთაშორისო ტრიბუნალმა, მოგვიანებით ევროკავშირმა, ევროპარლამენტმა, საფრანგეთმა და სხვებმა. თუმცა სომხების გენოციდის აღიარების პრობლემა დღემდე არსებობს. თურქეთში სისხლის სამართლის კოდექსი გამოიყენება მათ მიმართ, ვინც სომხების მასობრივ მკვლელობაზე ხმამაღლა საუბრობს. მათ შორისაა ნობელის პრემიის ლაურეატი თურქი მწერალი ორხან ფამუკი. თურქეთის ხელისუფლება სომხების ხოცვაჟლეტას ტრაგედიად კი მიიჩნევს, მაგრამ გენოციდად არ აღიარებს. მსოფლიო ექსპერტები სხვადასხვაგვარად განმარტავენ თურქეთის ასეთ განწყობას. ერთი რომ თურქეთი შიშობს აღიარების შემთხვევაში, მსოფლიო არენაზე თურქეთის ავტორიტეტი დაზიანდება და ერს თავმოყარეობა შეელახება. გარდა ამისა, სომხებმა შეიძლება მატერიალური ან ტერიტორიული კომპენსაცია მოითხოვონ. თურქული დიპლომატია თავის მხრივ ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ არც სხვა ქვეყნებმა არ აღიაროს სომეხთა ეს ტრაგედია, როგორც გენოციდი. ერთი სიტყვით, მოვლენა მძაფრი პოლიტიკური დილემა, რასაც მარტივად ვერ მივუდგებით. დღეს ამით დავასრულებ. მადლობა, რომ გვისმენთ და გვიყურებთ. მე ნუგზარ უხაძე ვარ და მომავალ შაბათ საღამომდე გემშვიდობებით. ნახვამდის.